მოგესალმებით მეგობრებო, თემა იქნება როგორ განვითარდება მოვლენები უახლოესი ერთი თვის განმავლობაში. როგორ განვითარდება მოვლენები უახლოესი ერთი თვის განმავლობაში? უახლოესი ერთი თვის განმავლობაში თქვენ გექნებათ სრული ნდობა, რაღაცნაირი შინაგანი ნდობა სამყაროსადმი, ღმერთისადმი, რისიც გწამთ, რისიც გჯერათ. რაღაცა ეს შინაგანი ნდობა მოიტანს მატერიალურ კეთილდღეობას. რაღაცნაირად ალბათ უფრო გექნებათ მედიტაციების პერიოდი, საკუთარ თავთან განმარტოვების პერიოდი, სულიერი სიმშვიდის პერიოდი. ბალანსი პოვნით საკუთარ თავში. დაიწყებთ ემოციებისა და გრძნობების კონტროლს, საკუთარი კონტროლის ქვეშ მოაქცევთ ემოციებს და გრძნობებს, გაგეხსნებათ ხედვები. ბევრს იოცნებებთ. ოღონდ ეს ოცნებები აუცილებლად გამოიღებენ ნაყოფს და შედეგს. და მიაღწევთ დიდ წარმატებებს ყველა მიმართულებით, რასაც ჩაიფიქრებთ. მთავარია არ დაკარგოთ შინაგანი ბალანსი და ყველაფერი იქნება თქვენს საკეთილდღეოდ და სასიკეთოდ. დიდი მადლობა.